კი ბატონო, ეს არის ერთი დიდი ოთახი, თავის საგარდირობო ოთახი. თავი გადავინოს მოთ შემდეგ ოთახებში, ამავე სახლზე, რომელიც არის კიდე ორი ოთახია დამატებით. პირველი ოთახი არის ეს. რომელიც ასევე საკმაოდ დიდია. წინა ოთახი, რომელიც დამატებით ოთახით იყო, ანუ master bedroom-ი წოდებული. აქ შედარებით უფრო პატარა ოთახია შესაბამისად, ცოტათი, მაგრამ საკმაოდ დიდია, ასე ვთქვათ. რა თქმა უნდა, აივანი ორივეს აქვს. შეგვიძლია დავათვალიოთ ყველაფერი. შემოვიდეთ მეორე ოთახში, გავიდეთ რომ დავათვალიოთ. სახლი არის საკმაოდ დიდი. მოცულობის ყველა ოთახს აივანია, ყველა ოთახს ფანჯარაა, რა თქმა უნდა, იდეალური განათებები. ახალი დასრულებულია და აუ იდეალურია და ყველა მხრივ იდეალური კაპიტალურად გაკეთებული. ესე იგი, ეს არის ჭიშკარი, კატში შემდეგ კარგად ჩასვლა, დავშე მერე გალავანია, ჩვეულებრივად აქედან შემოვდივართ. აი მეთან წინ გადინა, მე ვილაპარაკებ და მოვყვები. ეს არის მთავარი შემოსასვლელი, თავის კარებით. აქ რა შემოვდივართ, აქ უკვე არის, ასე ვთქვათ, კალიდორი, სადაც იქნება ყველაფერი, ანუ აქედან შემოხვალ, ასე ვთქვათ, დაგებულია შესამცირებლად ფილა, ყველაფერი გარემონტებულია. როგორც კი შემოდეთ კალიდორის გვერდზე, აქ იქნება ერთი ასე ვთქვათ საძინებელი. ყველაფერი დასრულებულია. სრულიად გაკეთებულია, თავის განათებები დაყვანილია ყველაფრით. კარებით ჩასმულია. ძელდება კალიდორით. მარჯვნივ სანამ კიბეზე ახლა არის, რა თქმა უნდა, სათავსოები, ორი სათავსოა მშვენიერი. აქ პირველ აქ ამბრევე მარცხნივ არის სული წერტილი, თავისი დუშკაბინით იქნება სული წერტილი, გაკეთებული ყველაფერი. შემდეგ შემოვდივართ. ეს არის მარცხენა მხარეს იქნება კუხნა, მარჯვენა მხარეს მისაღები, ანუ დივანი, ტელევიზორი და ასე შემდეგ. ასევე გასასვლელი აქვს აქეთან მხრიდან, რომელიც გადის უკვე უშუალოდ ეზოში. ეზოში იქნება ვის რა უნდა, ბასეინი, სამწვადე და ასე შემდეგ. ეხლა მიმდინარეობს ღობის დასრულებითი სამუშაოები, რომელიც ძალიან მალე დასრულდება და ცოტა არის დარჩენილი. და აი ბატონო, აქედან უკვე ეს ეზოს ხრიდან მიმყოფებით სახლში. პირველი ხრიდან უკვე შემოვედით და უშუალოდ დავათვალიერეთ ყველაფერი. ეხლა შევალთ აქეთან ხრიდან, საიდანაც უშუალოდ დიდი ეზოა და მთელი სივრცეა, ასე ვთქვათ, ყოფნის. შევალთ გავიგოთ ასე ვთქვათ ისარებოთ და სამზარეულოს და შეგვიძლია ავიდეთ უკვე მეორე სართულზე. რომელიც ასევე დასრულებულია, გარემონტებულია, გაკეთებულია თავის მონაჯირებით, ყველაფრით. ოთახში იქნება მე დალაგებული, ასე ვთქვათ. ზემოთ ჯერ ყველაფერი გაკეთებულია თავის განათებებით. ზემოთ არის სული წერტილი. აქ იგეგმება, თქო, გემოვნების მიხედვით შესაძლებელია ასე ვთქვათ ჯაკუზის ანუ ვანის გაკეთება. სივრცე საკმაოდ ყოფნის, ასევე გარემონტებულია და სული წერტილის გარდა, რომელიც ასევე ზემოთ არის აქ სამი საძინებელი. შემოვდივართ. ეს არის პირველი საძინებელი, საკმაოდ დიდია. ძალიან დიდი საძინებელია, რა თქმა უნდა. საძინებელს გარეთ არის შესაბამისად აივანი, ყველა საძინებელს აქვს თავისი აივანი, რომელიც ასევე საკმაოდ დიდია და შესაძლებელია საერთოდ ვისაც უნდა ჭამა, ან უნდა ამ საძინებელს, რა თქმა უნდა, დამატებითი ოთახი, რომელიც იქნება ასე ვთქვათ საგარდირო, ეგრეთ წოდებული საგარდირო ოთახი თავის განათებით, ყველაფრით, რა თქმა უნდა, ფანჯრით. და ამ დამატებით ოთახში იქნება საგარდირო ოთახი.